მოგესალმებით. ეს არის მილენიალი, მე კი ნუგრიშოშიაშვილი გახლავართ. დღეს მიმდინარეობს ჩემი გადმოსახედიდან ლიბერალური რეაქციონიზმი. მე ესე ვიტყოდი. გარკვეულწილად კრიზისში შევიდა ეს იდეოლოგია, ეს პოლიტიკური სისტემა პირველ რიგში, ნეოლიბერალური პოლიტიკური სისტემა და დღეს ჩვენ ხედავთ არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად დასავლურ სამყაროში, ევროპულ სამყაროში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ რაღაცა ძველი სისტემის, მე ვიტყოდი რეიგანის პერიოდიდან დაწყებული სისტემის რღვევას. სწორედ ამ თემებს შევეხებით ჩვენ სოციოლოგთან და პოლიტოლოგთან, ჩვენ მეგობართან, ბაქარ ბერეკაშვილთან. მოგესალმები პირველ რიგში. გამარჯობა. ბაქარ, დავიწყოთ მოდით ანალიზით, საერთაშორისო ანალიზით ცოტა ხანი თავი დავანებოთ, აი კონკრეტულად საქართველოში. რამოდენიმე თვეა მიმდინარეობს აქციები. მე ამ აქციებს დავარქმევდი აი იმ რაღაც ენჯეოკრატიაც ხო ისეთი სიტყვაა უკვე რაღაც მოძველებული. უფრო დავარქმევდი აი რაღაცა ლიბერალური იდეოლოგიური აპარატის კრიზისი. მე ესე დავარქმევდი. ეს გარკვეულწილად აგონია. ჩემთვის ესაა აგონია. თუმცა ზოგიერთს მიაჩნია, ნუ ეხლა ალბათ იქით ამ მხარე ეტუს, რომ ესა დემოკრატიისთვის ბრძოლა, ეს არის ადამიანის უფლებებისთვის ბრძოლა, ეს არის ავტოკრატიის წინააღმდეგ ბრძოლა და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა. მოდი ჯერ ვთქვათ, რომ რატომ არ არის ეს ყველაფერი ისე, როგორც ისინი გვაჩვენებენ სამყაროს და სინამდვილეში რასთან გვაქვს საქმე. კი ბატონო, ესე იგი შენ სწორად აღნიშნე დასაწყისში, რომ ესე იგი საქმე გვაქვს რასაკვირველია ლიბერალიზმის კრიზისთან და ამ კრიზისთან ახლავს ის რეაქციები. ეხლა ზოგადად თანამედროვე ის რაც ხდება დღევანდელ სოფლიოში, ამის ასე ვთქვათ გამოძახილია ის რაც ხდება საქართველოშიც. ანუ შენ კი ახსენე რომ ვთქვათ რაღაცნაირად თითქოს გაყავი ქართული ვთქვათ პროცესები, საერთაშორისო პროცესებს, მაგრამ ეს მნიშვნელოვნად არის ერთმანეთთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ტრამპი ნახეთ უკვე და ტრამპთან კავშირი აშკარაა. კი ბატონო. და საქმე რასთან იგივე ქართულ გამოცდილებაზე რო ვისაუბროთ კონკრეტულად, საქმე გვაქვს იმასთან, რომ ესე იგი ერთი შეხედვით არსებობს დასავლეთის პოლიტიკური უპირატესობის კრიზისი და ამ პოლიტიკური უპირატესობის კრიზისს მოსდევს გარკვეული რეაქციები. რაც ყოველთვის დაკავშირებულია იმასთან, როდესაც დომინანტური იდეოლოგია შედის კრიზისში. დომინანტური იდეოლოგია, როდესაც განიცდის კრიზისს, ეს კრიზისი მიმდინარეობს გარკვეული ბრძოლის ფონზე. ეს ბრძოლა არის სოციალური ბრძოლები ძალაუფლებისათვის, ზოგიერთის თქვა დღევანდელ ლიბერალურ შემთხვევაში ეს არის სოციალური ბრძოლები ძალაუფლების შენარჩუნებისათვის, იმ ჯგუფებისათვის, რომლებიც თქვა აი ამ დასავლეთის პოლიტიკური და კულტურული უპირატესობის დიალექტიკის გავლენის ქვეშ არიან და რომლებიც სარგებლობენ ასევე. ტრიალური თქვა, ანუ გამოჩნდა სხვა სისტემები, პოლიტიკური სისტემები, რომელიც შეიძლება ისტორიულ ეტაპზე უფრო წარმატებული აღმოჩნდა ვიდრე დასავლური სისტემები. იქ იქნება ჩინეთი, ბრიქსის სხვა სახელმწიფოები, ინდოეთი და ასე შემდეგ. და შესაბამისად ადამიანმა გაუჩნდა შეკითხვა. მართლა მიგვიყვას კეთილდღეობამდე და მართლა მიგვიყვას გამდიდრებამდე ის რომ მივბაძოთ ამ შემთხვევაში დასავლეთს თუ უკვე არსებობს სხვა განვითარების რაღაც ვექტორები. ეგ კი ბატონო, ეგ ერთი ასპექტია, რაც შენ დააყენე, მაგრამ მეორე არის ის, რომ უბრალოდ დასავლეთის პოლიტიკური და კულტურული დისკურსი, რომელიც კრიზისში შევიდა, უკვე თავად დასავლეთში, ასე ვთქვათ, ხო? მის პერიფერია, მოდი ასე ვთქვათ, კაპიტალიზმის ცენტრში, როცა შევიდა კრიზისში, კაპიტალიზმის პერიფერიებში, პოსტსაბჭოთა სივრცეში ეს კრიზისი გადმოვიდა. მაგრამ ეს კრიზისი ახლა პოსტსაბჭოთა სივრცეში კიდევ უფრო მძაფრად არის გამოხატული, იმიტომ რომ მაგალითად პოსტსაბჭოთა საქართველოში 30 წლის განმავლობაში მთელი ამ ტრანსფორმაციის, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური და სოციალური დიალექტიკა იყო დაფუძნებული დასავლეთის უპირატესობაზე. და ეხლა ეს უპირატესობა შევიდა კრიზისში და რა თქმა უნდა ამას მოსდევს, ესე იგი უკვე გარკვეული დაპირისპირებები, ხო, ლიბერალურსა და ანტილიბერალურ ჯგუფებს შორის, ხო? იმ ჯგუფებს შორის, რომლებსაც სურს კრიზისიდან გადაარჩინონ, ასე ვთქვათ, დასავლეთის კულტურული და პოლიტიკური ასე ვთქვათ, ყოფნა, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა საქართველოში და მეორე მხრივ იმ ანტილიბერალურ ჯგუფებს შორის, რომლებსაც სურს, ახლა როგორც შენ აღნიშნე, ესე იგი განსხვავებული ტიპის, ასე ვთქვათ, სისტემებზე ფიქრობენ და ეს შეიძლება იყოს როგორც თქვათ ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა გამოცდილებები, რომელიც შეიძლება წინააღმდეგობრივი არის დასავლურ, ასე ვთქვათ, უპირატესობასთან. მოდი ერთ ისაც შემოვიტანოთ აქ ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი. ბევრი ამბობს, რომ აი ეს ანტილიბერალობა
შეიძლება გახდეს აი მათ შორის ის ადამიანები, ვისაც ჩვენ ვიცნობთ, ის მემარცხენეები, რომლებიც საჯაროდ გამოდიან, ამბობენ, რომ ეს ამ გზამ შეიძლება ფაშიზმამდე მიგვიყვანოს, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან პირიქით ამ ლიბერალურმა საზოგადოებამ შეიძლება ისე მოხდეს, რომ შეიძლება კი არა, უკვე ხედავს ჩვენ, რომ ფუნდამენტში დავის, რომ ტრანსფორმაცია განიცადონ და გახდნენ ღიად ფაშისტები. კარგია რომ ეგ საკითხი დასვი, ძალიან კარგია. პირიქით ანტილიბერალები არიან ამ შემთხვევაში ანტილიბერალებს შეიძლება დავინახოთ ანტიფაშიზმიც. კი ბატონო, მოდი ახლა რადგან შე ლიბერალიზმი და ფაშიზმი ახსენე. მოდი ახლა ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ საერთოდ ლიბერალი ისტორიულად ლიბერალიზმისა და ფაშიზმის ურთიერთობა ერთმანეთთან არ არის მტრული. და ეს არამტრული ურთიერთობები ლიბერალიზმისა და ფაშიზმის შორის პოსტსაბჭოთა სივრცეში არის ერთგვარი იდუმალი პარადიგმა. ანუ თქვა იდუმალი დისკურსი, მოდი ესე ვთქვა, ამაზე არავინ არ საუბრობენ. რატომ? იმიტომ რომ ლიბერალიზმის, ასე რომ ვთქვა, ისინი ვინც ლიბერალური დისკურსის უპირატესობით სარგებლობენ, მათ ცხადია მათ ინტერესში არ შედის აი ამ ლიბერალიზმსა და ფაშიზმის შორის არამტრული ურთიერთობების გამხელა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ზოგიერთმა არც იცის, რომ ლიბერალიზმი და ფაშიზმი მნიშვნელოვნად არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ეს ორი იდეოლოგია შეიძლება თქვას, რომ ეს არის ორივე რეაქციული იდეოლოგია, რომელიც ერთმანეთს ისტორიულად განაპირობებდა და ისტორიულად აძლიერებს. მაგალითად მოვიყვან ესეთ მაგალითს, აი თქვა ერთი მთელი რიგი სამეცნიერო ძიებები არსებობს, რომელიც ამტკიცებს აი ამ ასე ვთქვათ ლიბერალიზმისა და ფაშიზმის ურთიერთობას, ასე ვთქვათ, მათ იდეოლოგიურ კავშირს ერთმანეთთან საერთო მიზნების მისაღწევად. მაგრამ აი მაგალითად მაგალითისათვის კარგად გამოდგება იყო ესეთი იაპონელი ფილოსოფოსი, მარქსისტი ფილოსოფოსი ჯუნტო საკა. და ეგეთი წიგნი აქვს დაწენილი, საპატიმროში მოხვდა უკვე მეორე მსოფლიო ომის მიწურულს. იაპონელმა ფაშისტებმა მოკლეს ფაქტურად საპატიმროში. 1935 წელს აქვს დაწერილი ესე ძალიან საინტერესო წიგნი იაპონური იდეოლოგია, ლიბერალიზმისა და ფაშიზმის მარქსისტული კრიტიკა. და ჯუნტო საკამ, ესე იგი, ლიბერალიზმისა და ფაშიზმის ფილოსოფიური კრიტიკისა და ისტორიული მატერიალიზმის მეთოდის გამოყენებით ახსნა თუ როგორ განაპირობებდა იაპონიის მაგალითზე ლიბერალიზმისა და ფაშიზმის როგორ განაპირობა, ასე ვთქვათ, იაპონური იმპერიალიზმისა და ფაშიზმის ჩამოყალიბება და როგორ ამართლებდა ლიბერალური იდეოლოგია იაპონიაში და ლიბერალური იდეები იაპონიის მიერ აღმოსავლეთ აზიის კოლონიზაციას. და შემდეგ გარდა ამ თქვა გარკვეული ემპირიული მაგალითების გამოყენებისა, ასევე ჯუნტო საკა ამტკიცებს, რომ ლიბერალისტსაც და ფაშისტსაც საერთო ნიადაგი მოუმზადა ფილოსოფიურმა იდეალიზმმა. ეხლა გარდა ტოსაკას მტკიცებისა, არსებობს კიდე თანამედროვე მთელი რიგი კვლევები, აი ძალიან დიდი საქმე აქვს მაგ შესრულებული დომენიკო ლოსურდოს, რომელმაც დაამტკიცა ის, რომ ლიბერალიზმის განვითარება და წარმოშობა სქონდა არა ემანსიპატორული დიალექტიკა, არამედ პირიქით ეს იყო ერთი გაბატონებული, ეს იყო ფეოდალიზმის შემდეგ აღმოცენებული კაპიტალისტური წესრიგის, ასე ვთქვათ, თამდევი პროცესი, რა დროსაც ლიბერალიზმი იქცა, ასე ვთქვათ, გაბატონებული კლასის იდეოლოგიად და შემდეგ ლიბერალურმა იდეოლოგიამ მოახდინა მონობის, კლასობრივი ჩაგვრის, რასიზმის, შოვინიზმის ახლებული, ასე ვთქვათ, გამოყენება და მათი, ასე ვთქვათ, ის გახდა არსებითად მნიშვნელოვანი ლიბერალური იმპერიებისაც. როგორც ხო ვთქვათ, ჰოლანდია, როგორც ლიბერალური იმპერია, გაცილებით სასტიკი იყო, ვიდრე დესპოტური იმპერიებიც კი. ვთქვათ, ადრეული გვიანდელი შუა საუკუნეების, ანუ ადრეული მოდერნის ეპოქის. ასე რომ ეს კავშირები ლიბერალისა და ფაშის შორის არის ძალიან ეს არსებითი კავშირებია და ერთ რამეს ვიტყვი კიდე, როდესაც საუბრობთ ლიბერალურ დემოკრატიაზე, ლიბერალური დემოკრატიის ან ლიბერალური კაპიტალიზმის მმართველობასაც აქვს მნიშვნელოვანი საერთო მახასიათებლები ფაშიზმის იდეოლოგიასთან, იმიტომ რომ ორივეს აქვს პროტოოლიგარქიული ელემენტები. როგორც არის, თქვათ, ისტორიულად რაც ახასიათებდა, როგორც არის, თქვათ, ელიტიზმი, კლასობრივი ანტაგონიზმი, ეკონომიკური მილიტარიზმი, რასიზმიც დიდი ხნის განმავლობაში ეს ლიბერალურ დემოკრატიებში ერთგვარი დადგენილი ნორმა იყო, ასე და წესი იყო, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ აი განსაკუთრებით აი ეს, ასე ვთქვათ, ეს კლასობრივი დაყოფა საზოგადოებისა და ეს ეკონომიკური მილიტარიზმი და იმპერიალიზმის და ნეოკოლონიალიზმის
ასე ვთქვათ, სულისკვეთები, ეს არის ის მიზნები და ანტიკომუნიზმი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ანტიკომუნიზმი ეს არის ის საერთო, რაც აერთიანებს ერთმანეთს ლიბერალებსა და ფაშისტთან და ზუსტად ანტიკომუნიზმმა გააერთიანა 20-იან წლებში იტალიელი ლიბერალები და ფაშისტები, ხო? როდესაც ჩაიგდნენ ძალაუფლება ხელში. ეხლა შენ რასაც ამბობ, ბევრი ალბათ სტუდენტისთვის, ბევრი იმ ადამიანისთვის, ვინც წლებია ლექციებს ისმენენ სხვა უნივერსიტეტებში. შეიძლება არადამაჯერებელი აღმოჩნდეს და რატომ? იმიტომ რომ მათ აქვს ნასწავლი ესეთი დებულება, რომ ფაშიზმი და სოციალიზმი, ნაციონალ-სოციალიზმი, ზოგადად ფაშიზმი სოციალიზმიდან წამოსული იდეოლოგია და ამის მაგალითად გეტყვი რომ მუსოლინი იყო ყოფილი სოციალისტი, გერმანიაში თვითონ სახელით წოდებაც ნაციონალ-სოციალიზმი იყო და უამრავი წიგნი არის დაწერილი ამათ შორის ესე წიგნი არის სიცხლიანი მიწები სტალინსა და ჰიტლერს შორის, სადაც პრაქტიკულად ტოლობის ნიშანი არის და ამას სახელმწიფოების დონეზე ასწავლიან ჩვენ სკოლებში, რომ საბჭოთა კავშირი და გერმანია, ნაციონალ-სოციალისტური გერმანია იყო ერთი და იგივე. კი ბატონო. ეს ცნობილი იდეოლოგიური პროპაგანდა. ხო, მაგრამ ნახე, ეს არის წლების მიერ შექმნილი იდეოლოგიური რაღაცა მექანიზმი და იმ ახალგაზრდებს, ესე იგი, შენ რო ახლა გისმენენ, ეს გონიათ, რომ ახლა შენ პროპაგანდას ეწევი და რაღაც ისტორიულ რეალობას ამახინჯებ. ამიტომ საჭიროა რაღაცნაირად, ესე იგი, გავმარტოთ და ჩემი გამარტება იქნება შემდეგი. ჩვენ ხედავთ, რომ მემარცხენეებში არიან, უბრალოდ ლიბერალებში არიან მემარცხენეები. ჩვენ ხედავთ ამას. ჩვენ ხედავთ, რომ ლიბერალიზმი გარკვეულწილად აწარმოებს თავის მემარცხენე რაღაც დისკურსსაც. მაგრამ ეს მემარცხენე დისკურსი პრინციპულად განსხვავდება იმ დისკურსად, რასაც ჩვენ უწოდებთ სოციალიზმს. და შესაბამისად თუ კი სადმე ტოტალიტარული, თუ კი სადმე ესე იგი ფაშისტური ელემენტი არის, მე მინდა შევახსენო ავტორები, მაყურებელი უბრალოდ აქამდე ტოტალიტარიზმს იყენებდნენ მხოლოდ გერმანიისა და იტალიასთან მიმართებაში და არა საბჭოთა კავშირთან მიმართებაში და სულ რაღაც 80-იან 90-იან წლების დროს, 20 საუკუნის 90-იან წლების დროს გამოიყენა საბჭოთა კავშირის მიმართით, იმიტომ რომ აქამდე არასდროს არ გამოიყენებოდა საბჭოთა კავშირის მიმართით ეს ტერმინი. საქმე იმაშია, რომ ლიბერალურ სივრცეში წარმოებული მემარცხენე პოლიტიკას მივყავართ ჩვენ რეალურად ფაშიზმამდე. და ეს არის აქ მთავარი. და ამიტომ კი შეიძლება გირჩება თქვას, რომ აი ეს მემარცხენეობა არის ცუდი. რადგან აი ამ ლოგიკით მე მივყვები, რომ ლიბერალური მემარცხენეობა ჩემთვისაც ცუდია, როგორც შეიძლება გირჩისთვის, მაგრამ მე სხვა მიზეზები მაქვს, რატომაც არის ცუდი. მე მაქვს ის მიზეზები, რომ სინამდვილეში ატყუებს მემარცხენეობები და მიყავს არა სოციალიზმის გზით, არამედ მიყავს აბსოლუტურად სხვა გზით. ამ გზას ქვია ფაშიზმი. და სწორედ ამიტომ ახლა ქართული მემარცხენეების დიდი ნაწილი, რომელიც დღეს საუბრობს რაღაცა სოციალურ კეთილდღეობაზე და ამავე დროს არის ჩართული ამ ლიბერალურ რეაქციონიზმზე, აგონიაში, რაც დღეს ხდება, არის ის ერთ-ერთი საფეხური, რამაც უნდა მოახდინოს ლიბერალიზმის გადაფორმება ფაშიზმით. კი ბატონო, დავიწყოთ იმით, როგორც წეგანახსენებ, თქვათ როგორ აღიქვამს ამას ადამიანი, რომელიც ისმენს ახლა აი ამ ჩვენ საუბარს, ესე იგი ლიბერალიზმსა და ფაშიზმის დაკავშირებასთან, ხო? შენახსენე ისტორია და ისტორიული ასე ვთქვათ აღქმა მის. მე ზუსტად განსაკუთრებით გავუსვი ხაზი ორ ისტორიულ გამოცდილებას, ლიბერალიზმისა და ფაშიზმის თანაარსებობის, იაპონურ გამოცდილებას, იტალიურ გამოცდილებას და შემდეგ როგორც ლოსურდო ამტკიცებს, ეს არის დასავლეთ ევროპულ და თქვათ ინგლისისა და თქვათ ჰოლანდიისა და ბელგიის და ამ იმპერიების გამოცდილებას. ანუ მე ზუსტად ეხლა იმიტომ მოვიყვანე ეგ ისტორიული გამოცდილება, რომ ზუსტად ეგ კითხვა არ დაისვას, რომ ჩემი მსჯელობა არ იყოს შემოფარგლული მხოლოდ გარკვეული თეორიული კატეგორიებით. არამედ ისტორიულ მაგალითად, ანუ ეს ისტორია, რომელსაც ჩვენ ვერ შეცვლ ლიბერალიზმისა და ფაშიზმის თანაარსებობა. მაგრამ რაც შეეხება იმას, როდესაც საუბარი ერთმანეთთან, როდესაც ადარებენ კომუნისტსა და ნაციზმს, ეს არის რა თქმა უნდა ბურჟუაზიული იდეოლოგიის პროპაგანდისტული ხერხი, რომელიც როგორც ანტიისტორიულია, ასევე ანტიმეცნიერული, იმიტომ რომ კომუნიზმსა და ფაშიზმს ერთმანეთთან შედარება ჯერ ეს არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ ეს მორალური და ეთიკური კატეგორიებით ეს ორი იდეოლოგია მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისგან და ეს არის ერთმანეთთან
ყველაზე მტრული იდეოლოგიები, კომუნიზმი და ფაშიზმი და მეორეს მხრივ, როდესაც საუბრობთ ჩვენ ასე რომ ვთქვათ გათანაბრებას, ვთქვათ საბჭოთა კავშირისა და ვთქვათ აი არ ვიცი სხვა ნაცისტური გერმანიის და ასეთი ტიპის გათანაბრებებზე როცა არის საუბარი, ეს რა თქმა უნდა არის მიზანი, ამის მიზანი არის სოციალიზმის, მათ შორის საბჭოთა სოციალიზმის მიზანმიმართული ასე ვთქვათ რეპუტაციის დაზიანება, რადგან საბჭოთა სოციალიზმი და სოციალიზმის, მოდი ესე ვთქვათ, სოციალისტური ფორმაციების სახალხო დემოკრატიებში, მათ შორის საბჭოთა კავშირში იყო ყველაზე ტკივნეული გამოცდილება კაპიტალიზმისთვის, იმიტომ რომ ეს იყო სახელმწიფო, ეს იყო სოციალისტური ფორმაცია, რომელმაც ყველაზე მეტად გაითავისა უნივერსალური სოციო-ეკონომიკური ემანციპაცია. ანუ ყველაზე მეტად შეუქმნა საფრთხე კაპიტალიზმს და გადაჭრა მთელი რიგი პრობლემები, რაც იყო დაკავშირებული, დაწყებული სოციალური უთანასწორობით, დამთავრებული კლასობრივი და ანტაგონისტური საკითხებით. ეს პრობლემები ეს არის რაც და შემდეგ ეს არის რეაქცია. ეს როდის მოდის განსაკუთრებით ეს აი ტიმოტი შნაიდერის ეს ცნობილი წიგნი და როდის მოდის ეს ისტორიოგრაფია და ეს ასე ვთქვათ მიდგომები პოპულარული განსაკუთრებით ცივი ომის დასრულების შემდეგ, როდესაც მონოპოლარული ხდება სამყარო და როდესაც მოხდა ისტორიისა და არა მარტო ისტორიის, მოდი ასე ვთქვათ ზოგადად აკადემიური სივრცის მემარჯვენე ჰომოგენიზაცია, ლიბერალური ჰომოგენიზაცია. ამის ნაწილი არის ასე ვთქვათ ეს ყველაფერი. ასე რომ ამათი ერთმანეთთან შედარება ეს არის დაუშვებელი. თომას მანი ამბობდა ესეთ რაღაცას რომ თუკი მე მეტყვიანო მე კომუნისტა ფაშისტო მე რა თქმა უნდა მე კომუნიზმის გვერდით დავდგები ყოველთვის იმიტომ რომ მისი შინაარსი არის უკეთესი საზოგადოება ხოლო ფაშიზმის შინაარსი არის განადგურება ადამიანის და პირიქით ასე ვთქვათ ის თავში ბოროტ იდეებს ატარებს ხო და რაც შეეხება იმ საკითხს ახლა რომელიც ჩვენ დავსვი მემარცხენეებს რაც შეეხება ой ეს უნდა მეკითხა შენც მაგრამ კარგია რომ შენ თუნდაც ახსენე რომ აუცილებელია და სწორია რას უნდა გავყოთ ერთმანეთსგან უკვე დღეს არსებული მემარცხენე ასე ვთქვათ იდენტობა მემარცხენე კუთვნილობა ორიგინალურ სოციალიზმის იდეასთან. ანუ საქმე რაში არის ეს? ოღონ ეხა ნახეთ, როდესაც დღეს ლიბერალი მემარცხენეები გახდა, აი მარქსიზმსაც ხშირად აკავშირებენ ლიბერალის, ასე ვთქვათ, ხო? ეს არის ძალიან სერიოზული, ეს არის როგორც მეთოდოლოგიური, ასევე თეორიული შეცდომაც, ოღონდ ეგ ეხლა არ დაწყებულა. ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ როდესაც ასპარეზზე გამოდის დასავლეთში ფრანკფურტის სკოლა, ფრანკფურტის სკოლა მანამდეც და მერეც გამოვიდა ასპარეზზე, უფრო გამოვიდა ასპარეზზე, ფრანკფურტის სკოლამ, რომელმაც წინ წამოწია კაპიტალიზმი, მოდი ესე დასავლეთის უფრო კულტურული კრიტიკა და საზოგადოების კრიტიკა და უფრო ესე იგი გაითავისა ის რასაც ერთ-ერთი ამერიკელი ფილოსოფოსი უწოდებს გლობალურ ინდუსტრიას ჩაუყარა საფუძველი კულტურის კრიტიკის, კულტურული კრიტიკის ფრანკფურტის სკოლამ ეს იქნა გაგებული მარქსიზმად, რაც სინამდვილეში არ იყო მარქსიზმი. ეს იყო მარქსიზმისგან მნიშვნელოვანი გადახვევა საბჭოთა კავშირში და არა მარტო საბჭოთა კავშირში. თავად ბევრი დასავლელი მარქსისტები, რომლებიც არ მიეკუთვნებოდნენ ფრანკფურტის სკოლას, მნიშვნელოვნად აკრიტიკებდნენ ფრანკფურტის სკოლის აი ამ ასე ვთქვათ, როდესაც უარი თქვა ფრანკფურტის სკოლამ ისტორიული მატერიალიზმის გამოყენებას და მთლიანად გადავიდა ასე ვთქვათ იდენტობის პოლიტიკასა და კულტურის კრიტიკაზე და შემდეგ აღმოჩნდა რომ ის ადამიანები ფრანკფურტის სკოლის პოპულარული რაღაცა ვარსკვლავები ფრანკფურტის სკოლის რომლებიც ახალგაზრდებზე გავლენას ახდენდნენ და აი მათ ჩაუყარეს საფუძველი ის რომ რევოლუციური ძალა უნდა იყოს არა პროლეტარიატი არამედ ახალგაზრდობა და შემდეგ როგორც ხო მაგალითად ჰერბერტ მარკუზე მერე აღმოჩნდა რომ ცენტრალური სადაზვერვო სამსახურთან დაკავშირებული ადამიანი იყო და არა მხოლოდ ის ხო ამიტომ აქედან მოდის ეს პრობლემა და ერთ რამეს ვიტყვი კიდე და დღემდე ამას შესაბამისად გააჩინა მრუდე გაგებები ვინ არის სოციალისტი და ვინ არა მაგალითად საქართველოში ბევრს მიაჩნია რომ ბერნი სანდერსი არის სოციალისტი ეხლა მაგალითად გეტყვი ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე პატივცემული ამერიკელი პოლიტოლოგი ყველაზე დიდი ავტორიტეტი ალბათ ამერიკულ პოლიტოლოგიაში დღეს ვინც არის მაიკლ პარენტი რომელიც მეგობრობდა ბერნი სანდერსთან კარგად ხსნის ერთგან რომ ბერნი სანდერსი არის ტიპიური ლიბერალ დემოკრატი და არა სოციალისტი. და მაიკლ პარენტი რომელიც მეგობრობდა ბერნი სანდერსთან და მათი მეგობრობა შეარყია რამ, როდესაც 90-იან წლების მიწურულს ნატოს დაბომბვა იუგოსლავიაში ბერნი სანდერსმა გაამართა. რაც კაცრად დაგმო მაიკლ პარენტი და ძალიან მაგარი წიგნი დაწერა ამ დაბომბას და რაც მაიკლ პარენტისთვის იყო აბსოლუტურად მიუღებელი, როგორც შეიძლება სოციალისტი ამართლებდეს
საერთოდ ნატოს არსებობის მიმართ სოციალისტის დამოკიდებულება ერთია და მე მის დაბომბვის გამართლება ბერნი სანდერს არის ტიპიური ლიბერალ დემოკრატი, მაგრამ ამერიკული პოლიტიკური ელიტისთვის ის სოციალისტია. იმიტომ რომ ამერიკაში ეს აღქმა არსებობს მარქსიზმის და სოციალიზმის. ანუ მაგალითად ერთგან რიჩარდ ვოლფი ამბობს კარგად რომ ამერიკაში არ არის იხსენეს მისი სტუდენტობის პერიოდს წლებს და დღესაც პრინციპში დღევანდელობაზეც რეფლექსირებს. და ამბობს რომ არ არსებობდა და არ არსებობს ერთი მარქსისტიცკიო ამერიკაშიო, ნამდვილი მარქსისტიო, რომელიც მეცნიერული კომუნიზმის, ისტორიული მატერიალიზმის მეთოდის გამოყენებით, ორიგინალური მარქსიზმის მეთოდის გამოყენებით ახსნის კაპიტალიზმის, სოციალიზმის ზრაობას. და ეს აბსოლუტურად სწორია. ეხლა მახსენდება ესეთი ამბავი ისტორიაში, უახლეს ინტელექტუალურ ისტორიაში 1970-იან წლებში ბოსტონის უნივერსიტეტში ერთ-ერთმა პროფესორმა გვარად ედელმანმა მიიწვია საბჭოთა ფილოსოფოსი ვლადიმერ შვენიერაძე. ვლადიმერ შვენიერაძე ჯერ თბილისში მოღვაწეობდა, შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში მოსკოვში მოღვაწეობდა მეცნიერებათა აკადემიაში, იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მარქსისტი, სოციოლოგი და ფილოსოფოსი. და ედელმანის ჩანაწერებში კითხულობთ, რომ მოვიწვიე ბოსტონის უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ამერიკაში არ არის ფილოსოფოსი, რომელიც ახსნის, რომ არის მარქსიზმიო. და სტუდენტები იყვნენ აქტოვანებულებიო და უსმენდნენ და იქ წერსო ძალიან იუმორის კარგი ზნობა ჰქონდა, საუცხოოდ საუბრობდა და ხსნიდა მარქსიზმის იმ მეთოდებს, მეთოდოლოგიურ ასპექტებს, რომელზეც სტუდენტებს წარმოდგენა არ ჰქონდათ. ოღონდ თან მაშინ არსებობდნენ ამერიკაში მარქსისტები, მაგრამ ეს მარქსისტები აგრძელებდნენ ფრანკფურტის სკოლას და ასე ვთქვათ რა, გზას. მოდი ესე თქვათ ახლა კონკრეტულად საქართველოს ქართულ კონტექსტზე ვთქვათ რა. იმიტომ რომ უნდა ვახსენოთ ქართველი მემარცხენეები. აი ჩემთვის ახლა ამ პროცესში ძალიან საინტერესოა იმ ადამიანების პოზიცია, რომლებიც ახლა მემარცხენეობის რაღაც დროშა მოვიდიკეს, ხო? თანამედროვე საქართველოში. და ესე იგი ახლა რა არის? ჩვენ მხარეს ამ შემთხვევაში იმ მხარეს, რომელიც აი ამ მოძრაობას, ამ ლიბერალურ რეაქციონის აკრიტიკებს, ხო? გვიწოდებენ ჩვენ ესეთ და გვაკრიტიკებენ რა მიმართულებით. საინტერესო. პირველი მიმართულება არის ის, რომ ესე იგი პრო-ნატოურ და პრო-ევროკავშირულ პოზიციებზე დგანან. ანუ მემარცხენეები, რომლებიც არ აკრიტიკებენ ამ შემთხვევაში ნატოს და ევროკავშირს, კაი, ეგ შეიძლება ქართულ კონტექსტში რაღაცნაირად გაგებული იქნას. მეორე მნიშვნელოვანი მომენტია, რომ აქცენტს აკეთებენ იმაზე დღეს, აი ძალიან Facebook პოსტებიდანაც ჩანს და ასე შემდეგ, აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ თითქოს ესე იგი ისინი ებრძვიან ამ შემთხვევაში რაღაც ოლიგარქიას და სოციალური უფლებებისთვის იბრძვიან. აი ელემენტარულად რომ შევადაროთ, ვის გვერდზეც დგანან ეს ადამიანები დგანან იმათ გვერდზე, რომელმაც შრომის კოდექსი გააუქმა. იმათ გვერდზე, რომელმაც რა ვიცი, ისეთი პრივატიზაცია მოახდინა საქართველოში, რომელიც 90-იანი წლების შემდეგ იყო ესე იგი არ დატოვა საჯარო სიკეთე, ხო, სოციალური სიკეთე არ დატოვა პრაქტიკულად. იმ ადამიანების გვერდზე დგანა, რომლებიც პირდაპირ კოლონიალურ სისტემას ესე იგი უპირისპირდებიან და ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს ადამიანები აკრიტიკებენ სუვერენიტეტის იდეას. ანუ ხო, ამდენი წიგნი გაქვს წაკითხული, მე ეგ შეკითხვა მაქვს. ამდენი წიგნი გაქვს, კოლონიალისტური თეორიები იცი, ნეოკოლონიალიზმი იცი რა არის. და ხოლმე დაუკავშირო საქართველოს აი ამ კონტექსტს კოლონიალურ სისტემას. როგორ ვერ ხდება ეს დაკავშირება და რატომ არ ხდება ეს დაკავშირება? რატომ არის რომ ადამიანები, რომლებიც ესე იგი მემარცხენეობენ, აკრიტიკებენ მეორე ჯგუფს, მემარცხენეების მეორე ჯგუფს, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ მიაჩნიათ, რომ ისინი ფორმენ რაღაც ისეთ ჭეშმარიტ სოციალურ რაღაც მოძრაობებს, სოციალურ იდეებს, რომლის გარეშე, რომელიც კრიტიკაც არ შეიძლება. არა პირიქით. ხა შენთან მიმართებაში რატომ მას საინტერესო? ეს მემარცხენეები ხშირად მოდიან თქვენთან, ამ შემთხვევაში საზოგადოებრივ მაუწყებელთან და მათ შორის ერთ-ერთი ობიექტი, კრიტიკის ობიექტი არის 42 პარალელი. აი შენ როგორ ხსნი აი ამ ფენომენს? აი ამდენი გადაცემა ახლა ჩვენ ხედავთ რომ სატელევიზიო სივრცეში ძალიან ბევრი გადაცემა. ძალიან ცოტა არის მემარცხენე გადაცემები. და მაინც აი მემარცხენე გადაცემას რო უტევ, იმიტომ რომ და ლიბერალების გვერდზე დგები. ანუ ეგ როგორ იხსნება? ეგაც ჩემი შეკითხვა. როგორ იხსნება ეს მოვლენა? ეს იხსნება, იცი რა, ბევრი რამე შეიძლება აიხსნას ეს. ამას შეიძლება მეტი ფიქრი უნდა და მეტი დაკვირვებაც დროს.
და ამ პროცესებს რო დააკვირდე. მაგრამ გარკვეულწილად ამ მიმდინარე პროცესებმა, რაც ბოლო დროს განვითარდა და ყველაზე კარგად დაგვანახა ის, რომ ესე იგი ლიბერალური მემარცხენეობა სინამდვილეში არის წარმოადგენს პოსტსაბჭოთა საქართველოში დასავლური იმპერიალიზმის კულტურული აპარატის ისეთივე შემადგენელს, როგორც ჩვეულებრივი სხვა მემარცხენეები, ასე ვთქვათ. მაგრამ აქ საინტერესო რა არის? აქ საინტერესო არის კრიტიკის ძირითადი და ეხლა შენ სწორად დაყენი აქცენტი, ხო? რა აღიზიანებს ყველაზე მეტად აი ამ ლიბერალურ მემარცხენეებს, ასე ვთქვათ, სხვა მემარცხენეების მიმართ, ხო? მათ ყველაზე მეტად აღიზიანებთ ის, რომ თუ რაღაცა პრობლემა შეხედავ დიდ სურათში, დიდ დიაპაზონში, დიდ პორტრეტში. ეს არის იმიტაციური პროცესი. ერთი აი ძალიან მინდა რომ ეს თქვა ნინო ხელაიას პოსტი იყო. და ის საუბრობდა სწორედ შეეხო კოლონიალიზმს, შეეხო დიდ სურათს შეეხო. იქვე იყო ისეთი კომენტარები, რომ რა დროს ეს არის, როდესაც აი აქ ადამიანს იჭერენ და ასე შემდეგ. ნათელია რომ ეს მემარცხენეებს მიზნად არ აქვს ანტიკოლონიალური პოლიტიკა. არ აქვს ეს მიზნად. მე მესმის, ანუ მემარცხენეების კრიტიკა არსებულ ხელისუფლებაზე არის აბსოლუტურად ლეგიტიმური, მაგრამ ამ კრიტიკას აქვს, აი ხო შეიძლება დრო და სივრცე შეიგრძნო და ისე აკრიტიკო. იმ ხარეს, რა ხარეს ეს მემარცხენეები დგანან, ეს კრიტიკა არაა ლეგიტიმური. აბსოლუტურად გეთახმები, აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, რომ აი თქვა ვის ხარეს ვის ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ვის ინტერესია ის რასაც შენაკეთებ და ასე შემდეგ. ეგ ცალსახად ეგრეა და ეს რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთხელ ამჟღავნებს იმას, რომ აი ეს ლიბერალური მოდი ესე ვთქვათ, დასავლეთ ევროპული ლიბერალური მემარცხენეობა რომელზეც ყოველთვის ამტკიცებდა საბჭოთა სოციალი მარქსისტები, კიდევ ერთხელ დამტკიცდა დღესაც, რომ ის არასოდეს არ დგას ანტიკოლონიალიზმის და ეროვნული სუვერენიტეტის იდეების დასაცავად და ის ყოველთვის რაღაცა ცენტრის და გლობალურ ცენტრში არსებული ძალაუფლებრივი სტრუქტურებზე დამოუკიდებელი სოციალური ძალებია. მაგრამ ხო იმას ვამბობდი რომ აი ეს ზუსტად რომ დიდ სურათში მსჯელობა აღიზიანებთ, რაც არის ასე ვთქვათ ეს სამყაროს ეს გაღიზიანებას თვითონ არის ძალიან ასე ვთქვათ ესეც აი არასწორი რატო იცი რომ შენ შეუძლებელია რაღაც დიდ სურათში თუ არ შეხედე რაღაც მოვლენებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს აღქმა, სოციალურობის აღქმა და ობიექტური სინამდვილის აღქმა იქნება არასწორი. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ რაღაცა დიდ ასპექტში დავინახოთ. ეს ყოველთვის იდგა მემარცხენეებში ეს პრობლემა ევროპაში სხვათა შორის და დღესაც ამის იმიტაცია აი მაგალითად პიერ ბურდიე, რომელიც ჩემი აზრით არ იყო მარქსისტი სოციოლოგი, მაგრამ იყო ვებერიანელი სოციოლოგი და საკმაოდ კრიტიკული კაპიტალიზმის მიმართ. აი ბურდიე მაგალითად ხშირად საყვედურობდა საფრანგეთში პროკავშირებს და შრომით მოძრაობებს, რომ ინტელექტ, იმიტომ რომ იქაც იყო ეგ ტენდენციები, იქ დაიწყო, რომ აი ზედმეტი ინტელექტუალიზმი არ არის საჭირო, უნდა ორიენტირდეთ რაღაცა კონკრეტულ და ბურდიე ამბობდა, რომ ეს ანტიინტელექტუალიზმი აი იქნება რაც დაამარცხებს მემარცხენე მოძრაობას ევროპაში და ეს ანტიინტელექტუალი დღეს შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ანტიინტელექტუალიზმია ეს ზუსტად ეს როდესაც არ გინდა დიდ სურათში და დიდ დიაპაზონში დაინახო მოვლენები. იმიტომ რომ შენ თუ დიდ სურათში არ დაინახო მოვლენები, შენ იმ პრობლემებს ვერ გადაწყვეტ, რომელსაც ებრძვი. ხო, ნახეთ, ანუ შენ გინდა რომ გადაწყვეტო ნეოლიბერალური კაპიტალიზმის პრობლემები, ისე რომ დიდ სურათში არ გინდა დაინახო, რომ USAID არის თავად ნეოლიბერალური კაპიტალიზმის ლოკომოტივი. და აი ერთი შეკითხვა მაქვს. აი ეხლა ის ვინც მათ შორის საზოგადოებრივ არახზე მოდის და ნუ კრიტიკით მოდის. ეხლა სახელგვარებს არ დავასახლებ, ყველა მიხვდება ვიზე არის საუბარი, ვის ყოველ შემთხვევაში მემარცხენე საკითხებში ჩახედილია. ზოგიერთ მათგანს აქვს ნათარგმნი ისეთი ავტორები, რომლებიც კოლონიალიზმს ეხება. ანუ ამ ადამიანებს ნაფიქრალი აქვს კოლონიალიზმის ტენდენციებზე, ნაფიქრალი აქვს ნეოკოლონიალიზმზე, ნაფიქრალი აქვს როგორ ხდება იმპერიალური ცენტრიდან პერიფერიაში მთელი ისინი რა ქვია ადმინისტრაციული რაღაც რესურსების, ენჯეოკრატიის და ასე შემდეგ გაშლა და როგორ ხდება მართვა. ეს ყველაფერი აი 1 წლის, 2 წლის, 3 წლის, 10 წლის განმავლობაში ნათარგმნებთ ამ ადამიანებს. რამოდენიმე სტატიაც აქვს დაწერილი, ხო? და ეხლა, როდესაც ამდენი რაღაცა ინტელექტუალური შრომა გაწია იმისთვის, რომ რაღაც წერტილამდე მოსულიყავი, გახარ იმ ხალხის გვერდზე, როდესაც 10 წელი აკრიტიკებთ. ეს რა ფენომენია? კი, სწორია ეს აქცენტები, რომელიც დასვი, მაგრამ ეგ ალბათ არ ვიცი, რა ფენომენი, მათ უნდა ვკითხოთ.
მე შემიძლია ვთქვა, რომ მაგალითად ეხლა როცა 52 პარალელზეა საუბარი, ხო, 52 პარალელი ყოველთვის აი ამ ასე რომ ვთქვათ, აი ამ შეხედულებების იყო, რომელიც უკავშირდებოდა ნეოკოლონიალიზმსა და კოლონიალიზმის კრიტიკას და ასე შემდეგ და ის რომ ზუსტად ჩვენ ამ ასე რომ ვთქვათ, მიმართულებების ერთგული ვართ, მოდი ესე ვთქვათ, ეს გახდა გარკვეულწილად ისევ გამაღიზიანებელი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც როგორც შენაბობ თავის დროზე ასევე ნეოკოლონიალიზმის და კოლონიალიზმის ასე რომ ვთქვათ, კრიტიკით იყვნენ დაკავებულები. თუმცა იგივე 52 პარალელზე რო ვთქვათ, ხო, ჩვენ კი უამრავი რასაც ჩვენ ვაკეთებდით და ვაკეთებთ, ხო? ეს არის ასე რომ ვთქვათ, რაღაცა სოციოლოგიური, პოლიტეკონომიური, პოლიტოლოგიური, ფილოსოფიური და ისტორიული ასე რომ ვთქვათ, გააზრება და კრიტიკა, როგორც დასავლეთის, ასევე კაპიტალიზმის, ასევე ლიბერალიზმის და ცხადი ეხლა რა თქმა უნდა, მათთვის ამ სოციალურ ბრძოლებში ეხლა ლიბერალური ფლანგისთვის და ეს მემარცხენე ლიბერალიზმიც უკვე ამ ლიბერალური აპარატის ნაწილია, ცხადია პრობლემატური არის ის ასე რომ ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც აი ამას იმ ადამიანების მიერ ასე რომ ვთქვათ შექმნილი პროცესი, რომლებიც ამაზე საუბრობენ. ხო, ამიტომ 52 პარალელი მათთვის პრობლემატური, იმიტომ რომ ცდილობს რომ ასე რომ ვთქვათ ეს კრიტიკული ახსნით დაკავდეს იმ ასე რომ ვთქვათ დასავლეთის რომლის შესახებაც შეიძლება საქართველოს ადამიანმა ცოტა იცოდა და ცოტა იცის, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ჩვენში როგორ შემოვიდა დასავლეთი, მთელი ამ ტრანსფორმაციის ეპოქაში შემოვიდა დასავლეთი როგორც და დასავლური კაპიტალიზმი და დასავლური ლიბერალიზმი როგორც უალტერნატივო დისკურსი, როგორც უალტერნატივო ცივილიზაციები, მოდი ესე ვთქვათ, ხო? ხო, მაგრამ ეს ადამიანები მაგას აკრიტიკებდნენ წლებია. ხო, მაგრამ მაგაშია საქმე, რომ ამიტომ ალბათ უფრო მათ უნდა კითხო. თუ რაში მდგომარეობს მათი ამგვარი ტრანსფორმაცია ამ შეხედულებების. რასაკვირველია, მაგრამ რატო ვერ შევკითხები ხა გეტყვი. ხო. მე დავპატიში. იყო მცდელობა და არ მოდიან, აი არ შემოდიან დიალოგში არ შემოდიან. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ მე ეგეთი ახსნა ვაქვს, რომ ისინი მათ სოციალური როლი შეოქმნეს NGO-ებმა. ვითომ კრიტიკულად მოაზროვნეები რაღაცა შეკრებაზე მოიყვანდნენ და ლიბერალს როგორი მემარცხენე ჭინდება. ეგ ეწოდებული ახალგაზრდა რებელა ადამიანი, რომლის იდეა კი სამართლიანია, მაგრამ გულუბრყი ინფანტილურია. თუ ამ წარმოდგენაში თუ ჯდები და იმის იქეთ სერიოზული პოლიტიკური ძალად, ან თუნდაც ინტელექტუალური ძალად ვერ ტრანსფორმირდები, მაშინ შენ რა თქმა უნდა გექნება მუდმივად მხარდაჭერა. შენ შეიძლება ვერ გამდიდრდი ამით, მაგრამ ყურადღება ყოველთვის მოგექცევა ამ NGO-ს სივრცეში. მე ესე ვხსნი. კი, არა, ეგ სწორი ახსნაა, სხვა შორის მაგახსნაში შეგეშველები, აი მაგალითად ერთ-ერთი ამერიკელი სოციოლოგი არის ესეთი მარქსისტული შეხედულებების, ასე ვთქვათ, რობერტ მაკჩიზნი და მას აქ ერთგან ესეთ რაღაცას წერს, რომ მაგალითად ამერიკაში დემოკრატიულ და რესპუბლიკურ პარტიებს შეუძლიათ ყველაფერზე იკამათონ გარდა კაპიტალიზმის ლეგიტიმაციისა. დანარჩენი ყველაფერზე კამათი შეიძლება. აი ესე აღმოჩნდა ალბათ. ესე იგი, როცა საქმე საქართველოს შემთხვევაში, როცა საქმეზე მიდგა, ხო, ის ყველაფერი, აი ვთქვათ, ამ ლიბერალურ, ამ მემარცხენების ვიზა ჩენავთ, ხო, მანამდე კრიტიკა, ვთქვათ, სხვა შორის აი რა არის იცი, რომ მათი მანამდელი კრიტიკაც ამ დასავლური იმპერიას და კოლონიალიზმის გარკვეულ ხარვეზებსაც შეიცავდა, მაგრამ კარგი, კი ბატონო, ვთქვათ, იყო როგორც შენაბობ ის ადამიანების, რომლებიც ამას აკრიტიკებდნენ, ხო? მაგრამ ნახეთ, საქმეზე როცა მიდგა, ხო, ის კრიტიკა აღმოჩნდა რაღაცა ინტელექტუალური კარნავალის ნაწილი, ასე ვთქვათ. მაგრამ როდესაც სოციალურ ბრძოლაზე მიდგა საქმე, ისინი უკვე გახდნენ იმ კულტურული იმპერიას ნაწილი. როგორც ალიან ბევრი აი დასავლეთში ვინც არიან, ზოგიერთ ვინც თავს მარქსისტად მიიჩნევს, მაგრამ თან ასე რომ ვთქვათ, უპირისპირდება, თან არის ანტიკომუნისტი რა. აი მარქსისტი, რომელიც არის ანტიკომუნისტი და რომლის მიზანი არის ყოველ მუდმივად შელახოს რეპუტაცია, ვთქვათ, სოციალისტურის სხვა სოციალიზმის სხვა გამოცდილების ვიდრე რევიზიონიზმის. აქ საქმე იცი რაშია? აი მაგალითად მათ შეუძლიათ სახელმწიფო პოლიტიკა აკრიტიკონ. მაგრამ ამ კრიტიკაში არ ახსენონ NGO-ები. არ ახსენონ, რა ვიცი, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც აი ეხლა ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელსაც ეხლა ხურავენ, უბრალოდ დროებით ხურავენ, ტრამპი, ვესაიძე მაქვს საუბარი, რეალურად აწარმოებს საქართველოში გადატრიალების ტრენინგები. გადატრიალების ტრენინგები იყო. ერთი მემარცხენე არ გამოსულა იმ ფლაგიდან, არ უთქვამთ, რომ კი, მე ხელისუფლება არ მომწონს, მაგრამ ეს უხეში ჩარევა არც ეგ არ მომწონს. ანუ
ის პოზიცია რომ ეხლა რაც აქვს და თან არ მესმის რატომ არის აი მათთვის ესეთი მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი მაუწყებელი. ანუ რას ესე იგი ამ ხელა სივრცე აქვს, ხო, კრიტიკის ამ ხელა სივრცე აქვს. შეუძლიათ ყველანაირი პლატფორმა თვითონ აითვისონ და გამოიყენონ, იმიტომ რომ მოთხოვნა ეხლა საზოგადოებაში არის სოციალური კრიტიკის მოთხოვნა არის, სისტემა ვერ უძლებს მთელ რიგ სოციალური რაღაცა კრიტიკას, ვერ უძლებს ობიექტური მოცემულობით, მაგრამ შენ რო ეხლა დგები, რა ვიცი, იქ რა ვიცი, ვინ თქვა, ნაციონალები იქნებიან, არ მინდა ეხლა ნაციონალებზე გამოვხო ყურადღება, მაგრამ ნუ მელიას გვერდზე, ხაზარაძეს გვერდზე რო დგები, ხაზარაძეს პარტიაში არიან მემარცხენეები, ხო, ყოფილი მემარცხენეები, ხო? და კიდე სხვები. არა გაქვს ლეგიტიმაცია შენ რო ისაუბრო რაღაცა მემარცხენე პოზიციიდან. იმიტომ რომ ის ვის გვერდზე შენ დგახარ, იმათი პოლიტიკური პროგრამები ეწინააღმდეგება იმას, რასაც შენ მოითხოვ. წინააღმდეგობაში მოდიხარ. და არანაირი კოალიციური მთავრობის იდეა ვერ შეიქმნება. ისეთი კომბინაციით, რომ შენი რაღაცა პოლიტიკური და ეკონომიკური შეხედულებები განხორციელდეს. აბსოლუტურად გეთანხმები, რა თქმა უნდა. ეს ცხადი აქედან გამომდინარე შესაბამისად, რადგანაც ამ სოციალური ბრძოლას ლიბერალური მემარცხენეების მიმართ ამ სოციალური ბრძოლას არანაირი რაციონალური ხასიათი არ აქვს. შესაბამისად, ამიტომ ეს გარკვეულწილად ისევ კარნავალად რჩება, ასე ვთქვათ, რა. და გარკვეული იმიტაციათაც ასევე. ხო? იმიტომ რომ ნახეთ, აი საქართველოში აი ლიბერალური მემარცხენეების სტრატეგია ამ სოციალურ ბრძოლებში მაინც არის იმიტაციური იმ სტრატეგიისა, რომელსაც იყენებენ დასავლეთ ევროპელი ლიბერალი მემარცხენეები, ასე ვთქვათ. და ეს არის რა რომ ვთქვათ, ძალაუფლებისა და სახელმწიფოს კრიტიკა, მაგრამ არა კრიტიკა იმისა, რაც შეიძლება იყოს, ასე რომ ვთქვათ, რაც შეიძლება იყოს ფუნდამენტი იმ პრობლემებისა, რომლის წინაშე შეიძლება საზოგადოება იდგეს, ხო? მაგალითად, აი ნახეთ როგორ რაღაც არის, მაგალითად საბჭოთა მარქსიზმში და ეს არ იყო შემთხვევითი რა, მათ შორის ქართულ საბჭოთა მარქსიზმში არსებითი ყურადღება ექცეოდა სუვერენობის საკითხს, ეროვნული სუვერენიტეტის საკითხს. აი როგორც სოციოლოგები, ასევე პოლიტეკონომისტები ამაზე საუბრობდნენ. რატომ? იმიტომ რომ ეს არის საფუძველი შემდეგ ან განვითარების, ან ვერ განვითარების. თუ არა გაქვს ეს სუვერენიტეტი, მაშინ ძლიერიც არ ახარ და ვერ ვითარდები. და ეს სუვერენიტეტიც უკვე გახდა გარკვეულწილად უკვე მემარცხენე ლიბერალების მიერ ცინიზმის საგანი, ხო? რომ თითქოს სუვერენიტეტი, აი რა დრო სუვერენიტეტია, როდესაც სხვა რაღაცა პრობლემები არსებობს. როჩას უჭერს. ხო, მაგრამ იმისათვის რომ ის პრობლემა აღმოიფხვრას, საჭირო სუვერენიტეტი არსებითად მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია. ამის გარეშე ამას ვერ გააკეთებ. ანუ შენ არ შეგიძლია თქვა, რომ საქართველოში მაგალითად სოციალურ პრობლემებს გადავჭრი დასავლეთის დახმარებით. ან ვინმეს დახმარებით საერთოდ. თუ შენ არ იქნები ძლიერი და სუვერენული. და რადგან რაღაც ცოტა ბოლოსკენ მივდივართ, აი ერთი მიმართებაც მინდა გავშალოთ. ეხლა არის რამოდენიმე პოდკასტი შეიქმნა და ოფიციალურად ამ პოდკასტს აფინანსებს ფონდი ღია საზოგადოებას, გულისხმობს სოროსის ფონდს. ესე იგი, მემარცხენეები, რომელიც დომინანტურ კაპიტალს აკრიტიკებენ, ფინანსდებიან ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ საერთაშორისო, ესეც ყველაზე ძლიერ ფინანსურ კაპიტალისტის მიერ, რომელსაც აქვს ცოტა ავანტყოფური იდეოლოგიური პროექტები, პირდაპირ ვთქვათ, და ამ პლატფორმებიდან ისინი აკრიტიკებენ, ესე იგი, არსებულ სისტემას. ჩვენ ახლა ნახეთ, ჩვენი პოზიცია არის შემდეგი. ბაქარი თავისას იტყვის, ჩვენი პოზიცია არის შემდეგი. არსებობს რაღაცა, ესე იგი, ეტაპები, როგორ შეიძლება რაღაც სოციალური საკითხი მოგვარდეს. პირველი ეტაპი ის არის, რომ სახელმწიფო ესე იგი, იბრუნებს მთელ რიგ ინსტრუმენტებს საკუთარ ხელში. ეს ინსტრუმენტები არის სუვერენიტეტის ინსტრუმენტი და სოციალური პასუხისმგებლობის ინსტრუმენტი, რომელიც ჩემი აზრით თუ ერთი არ არსებობს, მეორეც არ იარსებებს რა. იმიტომ რომ არანაირი სუვერენიტეტი ვერ გაკაჩავს, ეგრეთ ვთქვათ, სოციალური სახელმწიფო სტრუქტურების გარეშე და ვერანაირი სოციალური სტრუქტურები ვერ იარსებებს სუვერენიტეტის გარეშე. გამორიცხულია ეს. მაგრამ ეხლა ჩვენთვის პატივცემული და მეგობარი აბსოლუტურად ერთ-ერთ გადაცემაში იყო სახელგვარ სპეციალურად არ დავასახელებ თუ ნახავს მიხვდება ვიზეც ასაუბრო რომ თქვა რომ აი ჰიტლერის სუვერენიტეტს ესე იგი ქადაგებდა და აი მაგიტომ არის სუვერენიტეტი ცუდია. მაგრამ ბიჭო კონტექსტი ხომ დაიცოდი რომ საქართველოს შემთხვევაში სუვერენიტეტი აბსოლუტურად სხვა რაღაცას ნიშნავს და ჰიტლერის შემთხვევაში სუვერენიტეტი აბსოლუტურად სხვა რაღაცას ნიშნავს. მასშტაბითაც, შინაარსითაც და ისტორიულ ეპოქითაც.
შესაბამისად, ჩვენი ესე იგი პოზიცია არის შემდეგი, რომ ეს არსებული ნეოლიბერალური სისტემა თავშივე კლავს მემარცხენე დისკურსს ან აქცევს ისეთ კარნავალის ნაწილად, რომელიც იმპოტენტია, აი პირდაპირ იმპოტენტი მემარცხენეების მთელ კლასტერს ქმნის. რაც ახლა ამ აქციების დროს გამოჩნდა. ეს არის მემარცხენეობის იმპოტენტიზაცია, ეგრე დავარქვათ, ჩვენთვის. ეხლა შენ ახსენე მემარცხენეები და სოროსის ფონდი, ხო? სოროს ფონდის პროექტი. აი, სოროსი ხო ცნობილია, შენ როგორც კი როგორც მილიარდ, მაგრამ მოდი ახლა კიდე ცოტა იდეოლოგიური სახე დავანახოთ ადამიანებს. ეს ვინა, ანუ ჯორჯ სოროსი არის ვინო? მისი მასწავლებელი იყო ჯერ თვითონ ანტიკომუნისტი, გამორჩეულად ანტიკომუნისტი მილიარდელი, მაგრამ მოსწავლე სტუდენტი, ასევე ყველაზე გამორჩეულად ანტიკომუნისტი ფილოსოფოსის კარლ პოპერის. კარლ პოპერის, რომელიც მონაწილეობდა 40-იანი წლების ბოლოს, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, მონაწილეობდა მონტპელერინის საზოგადოების დაფუძნებაში, რომელმაც შექმნა აი ნეოლიბერალური კაპიტალიზმის ყველა იდეოლოგიური ასე ვთქვათ, რეფლექსიები და ყველა იდეოლოგიური რეკვიზიტები მოამზადა ნეოლიბერალური კაპიტალიზმისთვის და ადამიანი, რომელმაც ლამის კაცობრიობის წრეად გამოაცხადა პლატონი, მარქსი და ჰეგელი და ასე შემდეგ, ხო? და ესე იგი, აი ამ და ეს რა თქმა უნდა არის ფარისევლური ცხადია, როდესაც იგივე საქართველოში ხო რო არსებობს რაღაცა პროექტები, რომელიც არის ამ საბურველში სოციალური ან მემარცხენე სენტიმენტების, მაგრამ უმრავლესობამ აქვს ნასწავლი უცხოეთში, სწორედ ცენტრალურ ევროპის უნივერსიტეტში, სოროსის უნივერსიტეტში. და არა მარტო ცენტრალურ, არამედ სოროსის ფონდის ხარდაჭერით, ასევე სხვადასხვა უნივერსიტეტებში, სადაც მიმდინარეობდა ხშირ შემთხვევაში პროგრამის მიზანი არის ანტიკომუნისტური სულისკვეთებით წორთნა, ხო, ადამიანების, ხო, რომლებიც შემდეგ უნდა ჩაუდგენ სათავეში რაღაც კულტურულ და პოლიტიკურ პროცესებს, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა ეს არის ეს თვალთმაქციური პროცესია. რა თქმა უნდა და ეს უკარგავს სანდოობასა და რეპუტაციას, ისედაც რეპუტაცია შელახული უკვე ლიბერალიზმს საქართველოში და უკვე ამ ამბავში გარეული არის ლიბერალური მემარცხენეობა. მაგრამ ვიმეორებ ეს ჩემთვის და არ ჩემთვის ალბათ ეს ახალი ეს უბრალოდ ეხლა გამოიკვეთა, აი ეს ასე ვთქვათ, ეს ტენდენცია, რომ ის ერთი ალიანსის ნაწილია. თორემ ეს ყოველთვის ასე იყო უბრალოდ მანამდე სანამ უბრალოდ ნახეთ უბრალოდ როდესაც სოციალური ბრძოლები რაღაც წერტილამდე მივიდოდა ეს კიდე არ ჩანდა მაგრამ როდესაც უკვე აშკარა გახდა გარკვეული წყალგამყოფები შეიქმნა ასე ვთქვათ ხო როდესაც აშკარა გახდა რომ ვთქვათ დასავლეთ როდესაც საქართველოში დადგა დღის წესრიგში დასავლეთის კრიტიკა რეალურად დადგა და არა მარტო კრიტიკა, არამედ გადახედვა გარკვეული დასავლური დისკურსების, პროდასავლური დისკურსების. აი აქ უკვე ისინი ასე ვთქვათ ერთ ინდუსტრიად იქცნენ, ლიბერალური და ლიბერალური მემარცხენე ძალები ასე ვთქვათ. აი ბაქარა, აი ბოლო და დავასრულოთ. მე ვხედავ ესეთ პროცესს, რომ ლიბერალური იდეოლოგია მისი თავის პოლიტიკებით სერიოზულ კრიზისშია, გამოიწვია ანტაგონიზმი საზოგადოების დიდ ნაწილში, მისმა რეალურმა პოლიტიკებმა. ეხლა იქ არავინ დამეჯერეთ, არავინ უმრავლესობა არ დამჯდარა და არ დაუწყება ფიქრი ლოგზე, იმაზე ისტორიულ გამოსვლაზე. არამედ მას შეეხო ეს ძალაუფლების, ლიბერალური ძალაუფლების სტრუქტურები მას შეეხო ძალიან უხეშად და ამან გამოიწვია ანტაგონიზმი. პირველ რიგში ამან გამოიწვია ანტაგონიზმი. ეხლა ინტელექტუალურ სფეროში იყო კრიტიკა, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანებში სადაც უკვე ლიბერალიზმი რაღაც დამამცირებელი ფორმაა, ანტიეროვნული, ანტი რაღაც ნაციონალური სახე მიიღო, ეს რეალურმა იმან აჩვენა, მათმა მოქმედებებმა და მათმა პოლიტიკამ. მაგრამ ეხლა მე ვუყურებ პროცესს, მათ შორის რატომ აფინანსებს სოროსის ფონდი ესეთ მემარცხენე ორგანიზაციებს. მე ვხედავ, რომ ეხლა ხდება ამ ლიბერალების ტრანსფორმაცია რაღაც სოციალურ მემარცხენე ჯგუფებად. და მე ვხედავ, რომ გუშინდელი მემარცხენეები დღეს ხდებიან რაღაც გუშინდელი ლიბერალები დღეს ხდებიან მემარცხენეები. და თუ ხედავ ამ პროცესს და სტრატეგია როგორი უნდა იყოს, ანუ სახელი სიმბოლოებს ხომ აქვს დიდი მნიშვნელობა მემარცხენეები კონკრეტულად რაღაცას ნიშნავს. აი რა იქნება წყალგამყოფი მთავარი აი ამ ტრანსფორმირებულ მემარცხენეობაში ლიბერალიზმი ტრანსფორმირებულ მემარცხენეობაში და ნამდვილ მემარცხენეებს შორის. ალბათ ისევ და ისევ
ალბათ ისევ და ისევ დასავლეთის პოლიტიკური და კულტურული უპირატესობის უალტერნატივობა ან არაალტერნატივობის თუ უალტერნატივობის საკითხი ალბათ რა. ანუ რა მგონია იცი რომ რეალურად ესე იგი ნახეთ ორიგინალურ სოციალიზმში ორიგინალური სოციალიზმი არის რეაქცია დასავლური კაპიტალისტური კულტურისა და დასავლური ლიბერალური კულტურის მიმართ. და ალბათ რაც უფრო დრო გავა, მით უფრო მეტად და რაც უფრო მეტად კრიზისში შევა დასავლეთი და ეს კრიზისი კიდევ უფრო მეტად გამოიწვევს ისევ მეტ სოციალურ ბრძოლებს. ალბათ არ ვიცი, ალბათ დასავლური მეგალომანია იქნება წყალგამყოფი ამის. ანუ როგორ იქნება დამოკიდებულება დასავლეთისადმი. და ოღონდ დასავლეთისადმი დღეს გულისხმობ დასავლეთს როცა ვამბობ დღეს გულისხმობ ლიბერალურ დასავლეთს. კი, იქ არის რაღაც ძვრები დასავლეთში, მაგრამ ჯერჯერობით დასავლეთი ლიბერალურ, ასე ვთქვათ, იმპერიულ ბირთვად რჩება. ქართულ კოდექსში ვთქვათ. ანუ ის მემარცხენე, რომელიც განსხვავებულადაც უწოდებს რუსეთუმე აზრს, ის იქნება სორი, კაია, რო დამეხმარე. ის ადამიანი იქნება ლიბერალი რეალურად, რომელიც მემარცხენე უწოდებს საკუთარ თავს. და ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი და ალბათ კიდე ანტიკომუნიზმი და ანტისოვიეტიზმი რა. ანტიკომუნიზმაც რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, ანტიკომუნიზმაც გააერთიანა ლიბერალები და ლიბერალი მემარცხენეები რა. და ლიბერტარიანელებიც და ბევრი რა. ეს ანტიკომუნიზმი საერთოდ ბევრი რამის აღნიშნელი არის ეს დასავლური ფანატიზმი, პროდასავლური ფანატიზმი და ანტიკომუნიზმი რა. აი ეს ორი კატეგორიები გარკვეული ინდიკატორი არის, ასე ვთქვათ, ადამიანთა შორის განსხვავებების, ასე ვთქვათ. როგორი არის ადამიანთა დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ. მოკლედ, დიდი მადლობა. მადლობა. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო. მეცვის რომ ბევრი ცოტა სპეციფიურ საკითხს შევეხეთ და შეიძლება ბევრი ადამიანისთვის ცოტა უცხო იყოს, მაგრამ დამიჯერეთ საქართველოში ყალიბდება რაღაცა ისეთი მომენტი, სადაც ხდება იდეოლოგიური ტრანსფორმაცია. ლიბერალები ხვდებიან, რომ იდეოლოგიური ბრძოლა წაგებულია და ისინი ახლა უკვე სოციალური პრობლემებით აპირებენ პოლიტიკურ ველზე დაბრუნებას. სოციალური ლოზუნგებით მეგრე ვიტყოდი, ვიდრე რეალური გადაჭრის გზებით. და ამ ახალ კოლონიალებს ექნება საკუთარი მემარცხენე ელფერი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა მოვემზადოთ კრიტიკისთვის, ჩვენ უნდა მოვემზადოთ გარკვეულწილად გარჩევისთვის და ვისწავლოთ რა არის გარედან შემოსული კოლონიალიზმის შემოყოლილი მემარცხენეობა და რა არის ავთენტური ადგილზე ჩვენ ისტორიული რაღაც გამოცდილებით დაგროვილი მემარცხენე მოძრაობა. საქართველოს საერთოდ ჭირდება მთელი რიგი სოციალური პოლიტიკა. იმის მიუხედავად, რომ ჩვენი ეკონომიკა იზრდება, ჩვენ რეგიონში ვრჩებით ერთ-ერთ უთანასწორო სახელმწიფოდ. ამიტომ ეს დისკურსი სწორედ უნდა წარიმართოს და უნდა წარიმართოს საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე. და ამას ვინ გააკეთებს? ამას გააკეთებს ესეთი პროპაგანდისტული და კოლონიალური ძალები გარედან, თუ ამას გააკეთებს შიდა ინტელექტუალური რესურსებით საზოგადოება განსაზღვროს შემდეგ აწლეულს, მე მგონია და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეს იდეოლოგიური ბრძოლა. ამიტომ ჩვენ შევდივართ ახალ ეტაპზე და ჩვენ უნდა დავიწყოთ ამაზე ფიქრი. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.